მინდა მოგითხროთ ისტორია, რომელიც მსოფლიოს გარშემო უამრავი ადამიანის სიცოცხლეს თვლის. ეს ამბავი არავის გამოუგონებია. პირიქით, ის ბიბლიიდანაა. წიგნიდან, რომელსაც უზენაესი ღმერთის სიტყვა ეწოდება. ამიტომაც არის ის ჭეშმარიტი და სარწმუნო. ღმერთი ერთია და ის უზენაესია. უზენაესი ღმერთი ყველა ადამიანზე, სულზე, რელიგიურ მასწავლებლებზე, თავრობებზე და იმ ღმერთებზე დიდია, რომლებსაც ადამიანების ცემენ თაყვანს. ის დასაბამიდან არსებობდა, ვიდრე რაიმე შეიქმნებოდა. როცა ღმერთი ქმნიდა სამყაროს, ის ამბობდა სიტყვას და სამყარო სიტყვის მეშვეობით იქმნებოდა. მან შექმნა ყველაფერი ზეცასა და დედამიწაზე. მან შექმნა ჩვენთვის უხილავი ქმნილებები, მაგალითად ანგელოზები. ანგელოზები ლამაზი სულიერი არსებები არიან, რომლებიც თაყვანს სცემენ და ემსახურებიან ღმერთს. ღმერთმა ასევე შექმნა ის, რასაც ჩვენც ვხედავთ: მზე, მთვარე, ვარსკვლავები, დედამიწა, ყველა პლანეტა და ცხოველები. საბოლოოდ, მან შექმნა მამაკაცი და ქალი თავის მსგავსად. როდესაც ღმერთმა დაასრულა ყველაფრის შექმნა, მან თქვა: ძალიან კარგია. მამაკაც და დედაკაც ღმერთმა ძალიან ლამაზი ბაღი მისცა, რათა ეცხოვრათ. ისინი ყოველდღე ერთად სეირნობდნენ ბაღში და ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდათ ღმერთთან და ერთმანეთთან. ღმერთმა მათ დაავალა: ბაღისთვის მოევლოთ და გაეხარათ ყველაფრით, რაც მასში იყო. ღმერთმა მათ განსაკუთრებული დავალება მისცა და უთხრა: ყველა ხის ნაყოფის ჭამა შეგიძლიათ ამ ბაღში. ოღონდ კეთილისა და ბოროტის შეცნობის ხის ნაყოფი არ ჭამოთ. რადგან როგორც კი შეჭამთ, მოკვდებით. მამაკაცისა და ქალის ურთიერთობა ღმერთთან და ერთმანეთთან სრულყოფილი იყო. ღმერთმა ჩვენ შექმნა, რათა სწორედ ასეთი ურთიერთობა გვქონდეს მასთან და ადამიანებთან. მამაკაცსა და ქალს შესანიშნავი ურთიერთობა ჰქონდათ ღმერთთან და ერთმანეთთან. თუმცა გახსოვთ ღმერთის შექმნილი ანგელოზები? მათგან ერთ-ერთი ძალიან გაამაყდა. მას ღმერთის მსგავსად სურდა ყოფნა და უნდოდა, რომ ანგელოზებს თაყვანი ღმერთის ნაცვლად მისთვის ეცათ. თუმცა თაყვანის ცემა მხოლოდ ღმერთს ეკუთვნის. ამიტომაც ღმერთმა გადმოაგდო და უმორჩილებელი ანგელოზი ციდან. ამ ანგელოს ეშმაკს უწოდებთ. ღმერთმა 6-დან ასევე ის ანგელოზები გამოყარა, რომლებიც ეშმაკის მიმდევრები იყვნენ. ისინი დემონები, ბოროტი სულები არიან. ერთ დღეს ეშმაკმა აცდუნა ქალი, რომ შეეჭამა აკრძალული ხის ნაყოფი. უთხრა გველმა დედაკაც: მართლა გითხრათ ღმერთმა, ბაღის არც ერთი ხის ნაყოფი არ ჭამოთო. და მიუგო დედაკაცმა გველს, რაც კი ბაღშია ყველა ხის ნაყოფი გვეჭმევა. ოღონდ შუა გულ ბაღში რომ ხედგას, იმის ნაყოფს ნუ შეჭამთო, გვითხრა ღმერთმა. არ გაეკაროთ, თორემ დაიხოცებითო. და უთხრა გველმა დედაკაც: არ დაიხოცებით, მაგრამ იცის ღმერთმა, რომ როგორც კი შეჭამთ, თვალი აგეხილებათ და შეიქმნებით ღმერთივით კეთილისა და ბოროტის შემცნობელნი. ქალმა დაუჯერა ეშმაკს და შეჭამა ნაყოფი. შემდეგ ქმარს მისცა და მანაც შეჭამა. ამ დღეს ორივე მათგანმა შესწოდა: ყოველთვის როცა ღმერთს ვეურჩებით, ვცოდავთ. ღმერთი მართალი და წმინდაა. მან უნდა დაგვსაჯოს ჩვენი ურჩობისათვის. ღმერთმა გამოყარა მამაკაცი და ქალი ედემის ბაღიდან. და მათი ურთიერთობა ღმერთთან სამუდამოდ დაინგრა. ამ ქალისა და მამაკაცის მსგავსად ყოველმა ჩვენგანმა შესწოდა:
ჩვენი ურთიერთობა ღმერთთან დანგრეულია. ცოდვის შედეგი კი სამუდამო სასჯელია სიკვდილის შემდეგ ჯოჯოხეთში. ჩვენ ვეღარ ვიცხოვრებთ ღმერთთან ერთად სამუდამოდ, ვის მსგავსადაც ვართ შექმნილნი, რა უნდა მოხდეს ამის შემდეგ. დროთა განმავლობაში ადამიანები მრავლდებოდნენ. მიუხედავად მათი ცოდვებისა, ღმერთს ისინი მაინც ძალიან უყვარდა და სურდა მათთან ურთიერთობა. ღმერთმა ხალხს ათი მცნება მისცა, ერთ-ერთი თავისი მსახურის მეშვეობით. გახსოვდეთ, ღმერთი წმინდა და სრულყოფილია, ამიტომაც ჩვენს გმართებს სიწმინდისა და სრულყოფილებისკენ სწრაფვა არათ ამასთან ვიცხოვროთ. ათი მცნება ადამიანებს ასწავლის, თუ როგორ იცხოვრონ უბიწოთ ღმერთისა და ადამიანების წინაშე. ზოგიერთი მცნება შემდეგნაირია: თაყვანი არ სცესხვა ღმერთებს და არ გაიკეთო კერპი. პატივი ეცი შენს მშობლებს, არ იცრუო, არ მოიპარო, არ მოკლა. არაფერი ისურვო ის, რაც სხვას ეკუთვნის. არ იმრუშო. თუმცა, ვერავინ იცავდა ათივე მცნებას. ყოველთვის როცა შესწოდავდნენ, ღმერთი მათ ნებას რთავდა ეღიარებინათ ცოდვები და მსხვერპლი შეეწირათ სასჯელის ასარიდებლად. ეს მსხვერპლშეწირვა მოიცავდა სრულყოფილი ცხოველის სისხლის დაყურას. როდესაც ისინი მსხვერპლს სწირავდნენ, ღმერთს ცოდვათა მიტევებას სთხოვდნენ და ევედრებოდნენ, რომ მათი სისხლის ნაცვლად ცხოველის სისხლით გამოესყიდათ ეს დანაშაული. ადამიანთა ცოდვების გამოსყიდვა მხოლოდ სისხლის დაღვრით ხდებოდა. თუმცა დროთა სვლასთან ერთად მათი გული აღარ წუხდა ჩადენილი ცოდვების გამო. პირიქით, მათთვის მსხვერპლშეწირვა ერთგვარი რიტუალი გახდა. ღმერთი ამბობს: გამძღარი ვარ თქვენი ცარიელი შესაწირებით, წესების დაცვითა და ცხოველთა მსხვერპლშეწირვის მეშვეობით. ადამიანები მიხვდნენ, რომ შეუძლებელი იყო საკუთარი ძალებით შერიგებოდნენ ღმერთს. რა უნდა მომხდარიყო ამის შემდეგ? ღმერთს მაინც ძალიან უყვარდა ადამიანები. ამიტომაც საჭირო დროს ღმერთმა წარმოგზავნა იესო, რომ ეჩვენებინა ხალხისთვის, როგორ აღედგინათ ურთიერთობა მასთან. ვინ არის იესო? იესო არის ღმერთის ერთადერთი ძე. ის ასევე შესანიშნავი მასწავლებელი იყო. ხალხს უყვარდა მისი მოსმენა, რადგან ის ასწავლიდა მათ, როგორ დაბრუნებოდნენ ღმერთს. იესო ასევე ძლიერი სასწაულმოქმედი იყო. ერთ დღეს ბევრი ადამიანი შეიკრიბა, რათა მთელი დღე მისი სწავლებისთვის ესმინათ. რადგანაც ხალხი მშიერი იყო, იესომ აიღო 5 პური და 2 თევზი. აკურთხა და დაიწყო ხალხისთვის მიწოდება. ამ დღეს 5000 ადამიანი დაპურდა და დაკმაყოფილდა. იესოს ძალას შეუძლია ჩვენი საჭიროებების დაკმაყოფილება. ერთ დღეს იესომ გადაკვეთა ძალიან გრძელი მდინარე მის მოწაფეებთან ერთად. როდესაც იესოს ეძინა, ძლიერი შტორმი ამოვარდა. მოციქულებმა ის გაახვიძეს და უთხრეს: მოძღვარო, ვიღუპებით. იესო ადგა, შერისხა ქარი და ტალღები და უთხრა: ჩადეკით, იყავით წყნარად. ქარი და წვიმა მაშინვე შეწყდა. იესოს ძალა აღემატება სამყაროს.
როდესაც იესო ერთ ადგილას მივიდა, მან ნახა არაწმინდა სულებით შეპყრობილი კაცი, რომელიც სამარხებში ცხოვრობდა. მასში ბევრი დემონი ცხოვრობდა და ის ძალიან საშიში იყო. იესომ როდესაც დაინახა ეს კაცი, მასაც სიყვარულით შეხედა. მან უთხრა არაწმინდა სულებს, გამოდით მისგან. მაშინვე დატოვე სამკაცის სხეული და ის სახ გონებას დაუბრუნდა. იესოს ძალა ბოროტ სულებზე ძლიერია. ერთ დღეს იესოს ახლო მეგობარი ცუდად გახდა და მოკვდა. რამდენიმე დღის შემდეგ იესო მივიდა მის სამარხთან. როდესაც დაინახა თუ სად იყო მისი მეგობარი დამარხული, ტირილი დაიწყო. იესო მიუახლოვდა საფლავს და თქვა: მეგობარო, გამოდი. მისი მეგობარი კი სამარხიდან ცოცხალი გამოვიდა. იესოს ძალა სიკვდილზეც ძლიერია. იესომ ეს ყველაფერი ჩვენ გამო მოიმოქმედა. მას ვუყვარვართ და სურს, რომ ყველანი დაუბრუნდეთ ღმერთს. იესო იყო ღვთისძე, შესანიშნავი მასწავლებელი და ძლიერი სასწაულმოქმედი. და ყველა ადამიანთა შორის, ვისაც კი ოდესმე უცხოვრია, მხოლოდ ის არის უცოდველი. მხოლოდ ისაა, ვისაც არასდროს დაუმსახურებია ცოდვის გამო სასჯელი. ძალიან ბევრ ადამიანს უყვარდა იესო. ამიტომაც უამრავ რელიგიურ ლიდერს შურდა მისი. მათ შეიპყრეს ის. გაასამართლეს და სიკვდილი მიუსაჯეს. დიდ ჯვარზე მოათავსეს იესოს სხეული და ხელფეხი დაულურსმეს. ჯვარზე ყოფნისას იესოს ძვირფასი სისხლი იღვრებოდა მიწაზე. ის ღაღადებდა, აღსრულდა. იესო გახდა საბოლოო, სრულყოფილი მსხვერპლი. ღმერთს ვუყვარვართ ჩვენ, ამიტომაც წარმოგზავნა იესო, რომ მომკვდარიყო ჯვარზე ჩვენს ნაცვლად. იესო მაგვარი და სასჯელი, რომელიც ჩვენი ცოდვების გამო გველოდა. ცოდვათა პატიება მხოლოდ სისხლის დაღვრის მეშვეობით უნდა მომხდარიყო. ვიღაცას უნდა გადაეხადა ეს ფასი ჩვენი ცოდვებისთვის. იესოს ჯვარზე სიკვდილის შემდეგ მისმა მეგობრებმა წაიღეს მისი სხეული და დაცულ სამარხში მოათავსეს. თუმცა ისტორია აქ არ მთავრდება. ამის შემდეგ მესამე დღეს იესო აღდგა მკვდრეთით და რამდენიმე დღეს ეჩვენებოდა ადამიანებს, რათა დაეჯერებინათ ის, ისევ ცოცხალი იყო. მან დაამტკიცა, რომ ღმერთის ძეა. შემდეგ კი დაბრუნდა მამასთან, ზეცაში. იესომ თავის თავზე აიღო ის სასჯელი, რაც ჩვენ გველოდა. ახლა კი ის გვიმზადებს გზას, რომ დავუბრუნდეთ ღმერთს. მხოლოდ იესოს შეუძლია გვიჩვენოს ღმერთთან დასაბრუნებელი გზა. იესომ, ვიდრე ის დედამიწაზე იმყოფებოდა, მოჰყვა ერთ ისტორიას. ახალგაზრდა ბიჭმა უთხრა მამამისს: მომეცი ჩემი მემკვიდრეობის ნაწილი. ახალგაზრდა ბიჭი შორეულ ქვეყანაში წავიდა და იქ გაფლანგა ფული უწესოდ ცხოვრებით. მას შემდეგ, რაც ქონება სულ გაანიავა, გადაწყვიტა უკიდურესად დაემდაბლებინა თავი და მინდორში წავიდა ღორების საძოვებლად. ერთხელაც ის გონს მოეგო. დაიფიქრა: მამა ჩემის რამდენ მოჯა მაგირეს აქვს საკმარისზე მეტი პური. მე კი შიმშილით ვკვდები. ავდგები, წავალ მამასთან და ვეტყვი: შევცოდე ზეცის წინააღმდეგ და შენ წინაშე.
ღირსი აღარ ვარ. რომ შენს ძედვიც ოდებოდე, მიმიღე როგორც ერთი შენი მოჯამაგირეთაგანი. ადგა და წავიდა თავის მამასთან. ჯერ კიდევ შორს იყო მამამ რომ დაინახა. შეებრალა. გაიქცა. ისერზე მოეხვია და დაკოცნა. უთხრა ვაჟმა, მამა, შევწოდე ზეცის წინააღმდეგ და შენ წინაშე. ღირსი აღარ ვარ შენს ზედვიც ოდებოდე. მამამ კი უთხრა თავის მონებს. სასწრაფოდ მოუტანეთ საუკეთესო სამოსელი და ჩააცვით. ხელზე ბეჭედი გაუკეთეთ და ფეხზე სანდლები ჩააცვით. ჭამოთ და ვიმხიარულოთ. ვინაიდან ეს ჩემი ვაჟი დაკარგული იყო და გამოჩნდა. თითოეული ჩვენგანი, ამ ახალგაზრდა ყმაწვილი ვითვართ. ჩვენ ყველამ შევცოდეთ და დავშორდით ღმერთს, ჩვენს მამას. თუმცა როგორც უძღებმა ძემ გააკეთა ეს, ისე ჩვენც უნდა დაუბრუნდეთ მამასთან. ჩვენ ყველამ უნდა ვითხოვოთ პატიება ჩვენი ცოდვებისა და დაუბრუნდეთ ღმერთს და ვიცხოვროთ ისეთი ცხოვრებით, როგორიც ღმერთს უნდა ჩვენთვის, მისი შვილებისთვის. იესომ თქვა, მე ვარ გზა, ჭეშმარიტება და სიცოცხლე. ვერავინ მივა მამასთან, თუ არა ჩემით. ქსურს იესომ დაგაბრუნოს მამასთან. მხოლოდ იესო შეუძლია ღმერთთან ჩვენი დაბრუნება. შენ უნდა აღიარო, რომ შესწოდე ღმერთის წინააღმდეგ. უნდა გწამდეს, რომ იესო მოკვდა შენს ნაცვლად, რათა სასჯელია ეცილებინა შენთვის და სთხოვო ღმერთს პატიება. შენი იმედი მხოლოდ იესოზე დადე, რომ დაგიბრუნოს და გაჩუქოს საუკუნო სიცოცხლე, როგორც ღვთისშვილს. ამის შემდეგ შენ უნდა დაუჯერო იესოს, როგორც შენს ახალ მოძღვარს. ბიბლია ამბობს, ვინაიდან ისე შეიყვარა ღმერთმა წუთისოფელი, რომ მისცა თავისი მხოლოდ შობილი ძე, რათა ყოველი მისი მორწმუნე არ დაიღუპოს, არამედ ჰქონდეს საუკუნო სიცოცხლე. შენ გაქვს შანსი მიხვიდე ღმერთთან, როგორც ის ახალგაზრდა ყმაწვილი დაბრუნდა მამასთან. შეგიძლია უთხრა მას. ღმერთო, ვიცი გიყვარვარ. შევწოდე შენ წინააღმდეგ, რისთვისაც ვწუხვარ. მე მჯერა და ვენდობი იესოს როგორც სრულყოფილ მსხვერპლს, რომელმაც ამარი დასასჯელი. ღმერთო, გთხოვმაპატიე. ამ მომენტიდან თანახმავარ, სიხარულით გავყვე იესოს, როგორც ჩემს მოძღვარს. მადლობა, რომ შენი შვილი ვარ და მაქვს ახალი და საუკუნო სიცოცხლე. რატომ ახლა არ მოუხმობ ღმერთს? თუ ნამდვილად მოუხმე უფალს, ახლა უკვე 70 ღვთის შვილი ხარ. ღმერთს სურს ხებმაც გაიგონ, რომ შენ ღმერთის შვილი ხარ. ღმერთის გეგმა არა მხოლოდ შენ იმასთან დაბრუნებაა, მაგრამ შენი მეშვეობით შენი მეგობრებისა და ოჯახის წევრების მასთან დაბრუნებაც, იმისათვის, რომ მათი ურთიერთობა ღმერთთან და ერთმანეთთან იყოს განახლებული. რას ფიქრობთ? ვის სჭირდება ამის მოსმენა?